შეუვით და ადამიანები ამას თან დაკავშირებით ის მონაცემები რაც ჩვენ გავასადეროთ დამთხევა არის პირდაპირ მეორეობები 90%-იანი პრაქტიკულად მეორე მხრივ მინდა ხაზი გავუსვა იმას რომ ჩვენ გვაქვს ინფორმაცია რომ როდესაც შიგნით მიმდინარეობდა ამაზე საუბარი ქონდა თავიდან დარიგებული ინსტრუქციები ჩვენს დღეს ეს არის ოქმის დანართი, რომელზეც არის მითითებული ის შედეგები, რომლის მიხედვითაც შერჩეული იქნენ ეს ადამიანები. ყველა თითოეული ადამიანი, რომელიც შეირჩა საუბრო საარჩევნო კომისიაში, არის მხოლოდ ისეთი ადამიანი, ვისაც ხარი დაუჭირა ქართული ოცნების წარმომადგენლებმა. სხვა დანარჩენ შემთხვევაში არც ერთი ადამიანი არ არის შერჩეული და დანიშნული. ეს თვალნათლივ მიანიშნებს იმაზე, რომ ქართული ოცნება დღეს იწყებს შექმნას ისეთი გარემო, რომ იქნება მისთვის სახარბიელო, რათა არჩევნების შედეგებზე საუბრო კომისიის შემადგენლობას კონდეს გავლენა. ამას გარდა ჩვენ მე პირადად ირაკლი ჩიქოვანს გვაქვს გარკვეული ინფორმაციები, რომ მიმდინარეობს ინტენსიური ინფორმაციის შეგროვება იმ ადამიანებთან დაკავშირებით, ვინც რეალურად საქართველოში არ იმყოფებიან, ვინც არიან ასევე სამხედრო შეიარაღებულ ძალებში ან გასამხედროებელ უწყებებში და აქედან გამომდინარე პირდაპირ შემიძლია დავასკვნა, რომ მიმდინარეობს მიზანმიმართული დაგეგმარება იმისათვის, რომ არჩევნების შედეგების მანიპულირება მოხდეს.